ზუგდიდში ორსართულიანი შენობა ჩამოინგრა, შემთხვევა თამარ მეფის ქუჩაზე მოხდა. ნანგრევებში არასრულწლოვანი მოყვა, საბედნიეროდ მაშველებმა ბავშვის გადარჩენა შეძლეს. 10 წლის გოგონა მალევე უსაფრთხო ადგილას გადაიყვანეს, მისი ცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. ბავშვი ამ დროისთვის უკვე კლინიკაშია და შესაბამისი სამედიცინო დახმარება უტარდება. ადგილი, სადაც შენობა ჩამოინგრა, გამკაცრებულია უსაფრთხოების ზომები. Ოჯახები იყვნენ გადაბარგების პროცესში, უმეტესი მათგანი იყო გადასული. ერთადერთი ოჯახი იყო დარჩენილი, რომლისთვისაც შეთავაზებული იყო სოფლასახლის პროგრამა და მაგაზეც იყო დადებითი გადაწყვეტილება მიღებული. აღნიშნულ ობიექტზე გამომდინარე იქიდან, რომ იყო მე-3-4 კატეგორიის ნგრევადი ობიექტი, მოხდა შენობის ნგრევა, საბედნიეროდ მსხვერპლი არ არის. და ახლა მიმდინარეობს გაწმენდით სამუშაოები. კლინიკაში 112 ბრიგადის მიერ შემოყვანილი არის მოზარდი, მდედრობითი სქესის, მრავლობითი ტრამული დაზიანებებით, ზოგადი მდგომარეობა სტაბილური, საშუალო სიმძიმის, უტარდება შესაბამისი კვლევები, მონიტორინგი და დინამიკაში დაკვირვება.